ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა განცდა და მასაფუძველი ჰქონდა და მე ივანიშვილსა და რომ დღეს ქვეყანაში არის რეალობა, როდესაც ქვეყნის უმაღლესი ხელისუფლების პირები, როგორც ოფიციალური, ასევე არაოფიციალური, ლაპარაკობენ, კამათობენ, დაობენ ყველაფერზე გარდა ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საკითხებისა, გარდა პოლიტიკისა, გარდა ეკონომიკისა და დღეს მთავარ თემად იქცა, ვინსად უნდა იცხოვროს, ვინ რომელ შენობაში უნდა იმუშაოს და ვინ როგორ უნდა მოიწყოს თავისი კომფორტი. ამ ეტაპზე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ იმ სრულიად გაუგებარ ვითარებაში, რომელშიც ქვეყნის ხელისუფლების ყველა შტო აღმოჩნდა, მარგველაშვილმა გამოიჩინა ნამდვილად ძალიან დიდი პრინციპულობა, როდესაც გადაწყვიტა, რომ არ გაუწიოს ანგარიში ბიძინა ივანიშვილის და შესაბამისად მისი თანაგუნდელების მოთხოვნებს და დაიკავოს პრინციპული პოზიცია. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ის, რომ არა მარტო ამ საკითხში გამოეჩინა მარგველაშვილის პრინციპულობა, არამედ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში, რომელიც ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკას ეხება და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნისათვის და მოსახლეობისათვის. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის პოზიციას, თავისთავად ნორმალურ ქვეყანაში გაუგებარი იქნებოდა, რატომ აქვს ბიძინა ივანიშვილს ან ესეთი პოზიცია და ან ასეთი მნიშვნელობა რატომ აქვს მის პოზიციას, მაგრამ გასაგებია ჩვენთან რაც ხდება. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს დაპირისპირება, ეს გაუგებრობა, რომელიც ანგრევს სახელმწიფო ინსტიტუტებს და ძალიან აზარალებს ქვეყნის ინტერესებს, არის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, როდესაც მან, ასე ვთქვათ, უყიდა საპრეზიდენტო სავარძელი გიორგი მარგველაშვილს, ხოლო დღეს კი ის, რასაც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს, ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი ახირება, რომელიც უბრალოდ არა მარტო მას, არამედ მთელ საქართველოს აყენებს ძალიან უხერხო მდგომარეობაში. სამწუხაროა, რომ ქვეყნის ხელისუფლება სწალია ამ თემებისთვის და ვერ ხედავს იმ უზარმაზარ გამოწვევებს, რაც არის ქვეყნის და მოსახლეობის წინაშე.